სახელმწიფო ქარავანი დღეს დაიძრება პროექტ ბათუმის მერია წელს პირველად ახორციელებს და 31 დეკემბრის ჩათვლით 21 ქუჩას მოივლის. სახელმწიფო ქარავანი ქალაქის ცენტრალური ნაწილის გარდა გარეუბნებსაც ესტუმრება. ღონისძიებებზე ბავშვებს შესაძლებლობა ექნება დაესწრონ ანიმატორების შოუ პროგრამა, შეხვდნენ თოვლის ბაბუას და საჩუქრად ბუშტები და ტკბილეული მიიღონ. სახელმწიფო ქარავანი დღეს 17 საათზე მაიაკოვსკის ქუჩაზე გაჩერდება, დღეს ქარავანი 19 საათზე სულაპერიცისა და შაფათავას ქუჩების კვეთას ესტუმრება, 21 საათზე კი ბესიკისა და ასათიანის ქუჩების კვეთას ეწევა. პროექტის მოძრაობის გრაფიკი ქალაქ ბათუმის მერის ოფიციალურ გვერდზეა განთავსებული. ოცდახუთი დეკემბრიდან ნაძვისხის საზეიმო თანხებასთან ერთად დაიწყო სახელმწიფო ღონისძიებები ქალაქში. მერიამ წელს დაიწყო ახალი პროექტი სახელმწიფო ქარავანი, რომლის ფარგლებშიც გათვალისწინებულია 21 ეზოში სახელმწიფო წარმოდგენის გამართვა, ანუ იქ შედის ეზოში შედის მანქანა, იმართება სახელმწიფო წარმოდგენა და ბავშვებს დაურიგდებათ სახელმწიფო საჩუქრები. ეს გაგრძელდება 31 დეკემბრის ჩათვლით, 31 დეკემბერსაც სამ ლოკაციაში, ხელვაჩაურში, შარაბიძეებში და ტაბიძის ქუჩაზე არის დაგეგმილი, რითაც დასრულდება ეს პროექტი.